ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში პროექტის სათემო რეინჯერი დასკვნითის საიუბილეო ღონისძიება გაიმართა. პროექტის ორგანიზატორებმა და მონაწილეებმა განვლილი ეტაპები და შედეგები შეაჯამეს და პრეზენტაციები წარადგინეს. სათემო რეინჯერი დაცული ტერიტორიების მიმდებარე ახალგაზრდების ჩართულობით უკვე 10 წელია ხორციელდება. ჩემი თანამშრომლობა ნაკრესთან და ამ ორგანიზაციასთან დაიწყო 2 წლის წინ, როდესაც აპლიკაციაში ვავსე და ამირჩიეს მოხალისედ. აქედან დაიწყო ჩემი საველი გამოცდილებაც, რომელიც უკავშირდებოდა უშუალოდ ველზე სიარულს, ფოტოხაფანგების დაყენებას, GPS-ის გამოყენებას. ეს ის პრაქტიკა, რომელსაც უნივერსიტეტში ვიღებთ სამწუხაროდ ჯერჯერობით, თუმცა გვაქვს შესანიშნავი შესაძლებლობა, რომ მსგავს ორგანიზაციასთან თანამშრომლობით ადგილობრივი სტუდენტები ჩავერთოთ აქტივობებში და მივიღოთ ეს პრაქტიკა და გამოცდილება, რასაც ქვია საველი გამოცდილება. გავიზარდე გამოცდილება, ამ პროექტების გარდა სხვა პროექტებშიც ვიღებ მონაწილეობას, აქ მიღებული საველე გამოცდილებაც დამეხმარა ძალიან ამაში. პროექტის სათემო რეინჯერი მიზანს ადგილობრივი ახალგაზრდების ჩართულობით თანამონაწილეობრივი მართვის პრინციპების დანერგვა და გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს. სათემო რეინჯერის პროგრამა განხორციელდა ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკში, აჭარის დაცულ ტერიტორიებზე, ჯავახეთის დაცულ ტერიტორიებზე, ერუშეთის ეროვნულ პარკში. საკმაოდ ესეთი მასშტაბური პროექტი იყო. სათემო რეინჯერის პროგრამის მონაწილეებმა წარმოადგინეს პრეზენტაციები, სადაც მოცემული იყო ის საქმიანობები, რომელიც ველზე განხორციელდა. ღონისძიებას ესწრებოდნენ როგორც სათემო რეინჯერები, ასევე დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლები, თვითონ ის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციები, სადაც პროგრამა განხორციელდა, კავკასიის ბუნების ფონდი, რომელიც გახდათ ამ პროგრამის ფინანსური მხარდამჭერი. პროგრამა სათემო რეინჯერი 10 წლის განმავლობაში სხვადასხვა საინტერესო პროექტებს ახორციელებდა დაცულ ტერიტორიებზე. მიზანი იყო სათემო რეინჯერების ჩართულობა ბიომრავალფეროვნების მონიტორინგში დაცულ ტერიტორიებზე. განხორციელებულ აქტივობებში აქტიურად იყვნენ ჩართულები ახალგაზრდები, რომელიც მიზნად ისახავდა როგორც ინფორმაციის შეგროვებას, ასევე გაანალიზებას და სამომავლო ქმედებების დაგეგმვას. ვფიქრობ, რომ საგანმანათლებლო პროექტი სათემო რეინჯერი ძალიან მნიშვნელოვანი არის და აუცილებლად გაგრძელდება სხვა დაცულ ტერიტორიებზეც. პროექტის სახეობათა კონსერვაციის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ნაკრესის მიერ დაცული ტერიტორიების სააგენტოსთან, ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკსა და სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტთან პარტნიორობით კავკასიის ბუნების ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება.